Georgian Factory ეს არის პირველი ქართული ბრენდი, რომელიც ამერიკაში, სამ შტატში იყიდება. თუ როგორ მიაღწია ბრენდმა წარმატებას და რა სთავაზობს ის მომხმარებლებს, ამ ყველაფრის შესახებ გადაცემა Fashion Time-ში მოისმენთ. მე უკვე ვახსენე ის ფაქტი, რომ ბრენდ Georgian Factory იყიდება ამერიკაში, კერძოდ კი სამ შტატში. საინტერესო არის, რომელ შტატებში იყიდება და როგორ გავიდა ბრენდი საქართველოს საზღვრებს მიღმა. ხო, ამას ძალიან საინტერესო ისტორია ახლავს. ესე იგი, ჩვენმა მომხმარებელმა ტანისამოსში ჩაცმულმა გადაიღო ფოტო და ატვირთა სოციალურ ქსელში. და ამ ფოტოს მეშვეობით დაინტერესდა უკვე ამერიკული მხარე, რომელმაც ნუ პირადად დაგვიკავშირდა, მოგწერა და კითხა ესეთ რაღაცა, რამოდენიმე ესე იგი ლუქი ჩაგვიგდეს ეს და იკითხეს თუ შეგვეძლო ამის გაგზავნა მათთან, რომ მათ შოურუმში ყოფილიყო წარდგენილი ეს ტანისამოსი. აქედან დაიწყო ურთიერთობა, ჯერ განეთავსა ეს ტანისამოსი, ესე იგი პირველ შოურუმში, რომელიც გაიხსნა ნიუ-იორკში, მანჰეტენზე, შემდგომში ეს იყო უკვე ვაშინგტონი და პენსილვანიაში. ძალიან მარტივად ყვებით იმ ამბავს, რომ სულ რაღაც სამ შტატში იყიდება თქვენი სამოსი. რა არის თქვენი სამომავლო გეგმები? მარტივად ყვები, იმიტომ რომ რეალურად მართლმარტივად გამოგვივიდა ეს ყველაფერი. სამომავლო გეგმებს რაც ეხება, ესე იგი ძალიან კარგი იქნება, რომ ამ ბრენდმა საქართველოს ბაზარზე დაიმკვიდროს სახელი, გახდეს უფრო მეტად მოთხოვნადი და წარმატებული და ჩვენ კიდე მზად ვართ, რომ ყველა მომხმარებელს, რა ვიცი, ღიმილი შევეგებოთ და შევთავაზოთ ყველაფერი მაქსიმალური, რაც კი შეუძლია Georgian Factory-ს გააკეთოს ქართველი მომხმარებლისთვის. ბუნებრივია მაყურებელს დაინტერესებს, რა ქსოვილები არის გამოყენებული თქვენ სამოსში და იქნება თუ არა მომხმარებელი დარწმუნებული იმაში, რომ თქვენთან შეძენილი სამოსი გაუძლებს ბევრ წელს. კი ბატონო, ქსოვილები გახლავთ არა ადგილობრივი წარმოების იმპორტი, ანუ შემოგვაქვს სხვა ქვეყნიდან. ხარისხი ნამდვილად უმაღლესია და ნამდვილად ძალიან კარგია. ქსოვილები არის თითქმის ნატურალური. და რა ვიცი, ჩვენი ყველა მომხმარებელი ძალიან კმაყოფილია, ვინც ამ ერთი წლის განმავლობაში ანუ შეძლო და შეიძინა ჩვენთან თავის ჩვენი ტანისამოსი, ასე ვთქვათ, ყველა ძალიან კმაყოფილია, ის აუცილებლად ხელმეორედ ბრუნდება ჩვენს მაღაზიაში. Georgian Factory არის კონცეპტუალური მაღაზია და როგორც იყიდება, ესე იგი ხელნაკეთი აქსესუარები, ასევე შეგიძლია შეიძინოთ ტანისამოსი და ფეხსაცმელი ჩვენს მაღაზიაში. იდეა ქართული საწარმოს შექმნის გაჩნდა იქიდან, რომ წაგვეხალისებინა ქართველი ნიჭიერი ადამიანები, რომ მათ თავიანთი ეს ნაწარმი, ქმნილებები შეძლებოდათ, რომ გაიყიდათ და წარედგინათ ჩვენს მაღაზიაში.